პირადი წარმომადგენელი რეგიონში თუ საქართველოს პირადი წარმომადგენელი ნატოში. ჯეიმს აპატურაის შემაჯამებელი ვიზიტი საქართველოში და ოქროს საწმისის ორდენი. ჩვენი ქვეყნის მეგობრობისათვის პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა სტუმარს მადლობა გადაუხადა და ახალ თანამდებობაზე წარმატებები უსურვა. მანამდე კი ჯეიმს აპატურაი პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს, საგარეო და თავდაცვის მინისტრებს ასევე დეპუტატებს შეხვდა. საქართველოს ნატოს ურთიერთობების გაღრმავებისა და საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის სალომე ზურაბიშვილმა ჯეიმს აპატურაი ოქროს საწმისის ორდენით დააჯილდოვა. პრეზიდენტმა ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელს ორბელიანების სასახლეში უმასპინძლა. გაიმართა პირისპირ შეხვედრაც. ზოგჯერ ფიქრობ, რომ ბატონი ჯეიმს აპატურაი ნაკლებად იყო პირადი წარმომადგენელი გენდივნი საქართველოში და მეტად იყო საქართველოს პირადი წარმომადგენელი ნატოში. ის გზა, რაც ჩვენ გავიარეთ ამ წლებში ნატოს მიმართულებით, რომელიც არის ძალიან სერიოზული წარმატებების გზა, ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულეთ თქვენ, ბატონო ჯეიმს აპატურაი, ამ გზაზე, იმ კუთხით, რომ გაჩნდა ნდობა საქართველოს მიმართ. როდესაც დღეს უყურებ საქართველოს, აი რას ვხედავ: მაღალ პროფესიულ შეერაღებულ ძალებს, გაწვრთნილს, გამოცდილს, ნამდვილ პროფესიონალებს, გამართულ თავდაცვის სამინისტროს, კარგად მომუშავე სადაზვერო სამსახურს, საქართველოს ტერიტორიაზე ვხედავ ნატოს ობიექტებს, ყოველდღიურ წვრთნას, ინსტიტუციების მშენებლობას. დარწმუნებული შეგიძლიათ იყოთ, რომ დაუბრუნდები და ასევე არც იმაში შეგეპაროთ ეჭვი, რომ ნატო გააგრძელებს თქვენი ყველა მცდელობის მხარდაჭერას, იყოთ უსაფრთხოდ, ქონდეთ ტერიტორია ული მთლიანობა და განაგძოთ მსვლელობა ნატოს კარისკენ და კარში. პრეზიდენტთან შეხვედრამდე ჯეიმს აპატურაი საქართველოს პრემიერ-მინისტრს შეხვდა. შეხვედრაზე ნატოს სამხედრო კომიტეტის ვიზიტის მნიშვნელობაზე ისაუბრეს, რომელიც სექტემბერში იგეგმება. საუბარი შეეხო ირაკლი ღარიბაშვილის აქტიური ფასილიტაციისა და ამერიკის შეერთებული შტატების ჩართულობით სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის მიღწეულ შეთანხმებას. ჯეიმს აპატურაი ირაკლი ღარიბაშვილს მადლობა გადაუხადა წარმატებული მედიაციისთვის. რეგიონში საქართველოს პოზიტიურ და მნიშვნელოვან როლზე ჯეიმს აპატურაიმ საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრაზეც ისაუბრა. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა თქვა, რომ ბოლო წლებში საქართველოს საგრძნობლად წაიწია წინ ნატოში ინტეგრაციის გზაზე და ამის დასტურია ნატოს სამიტის დეკლარაციაც. უაღრესად პოზიტიურად შეფასდა ბოლო სამიტი და ბოლო სამიტზე მიღებული გადაწყვეტილებები საქართველოსთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ აღინიშნა, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი და რომ საქართველოს აქვს ყველა პრაქტიკული ინსტრუმენტი ნატოში გასაწევრიანებლად. ნატო საქართველოს პრაქტიკული თანამშრომლობა და სამომავლო პერსპექტივები, ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ინიციატივების წარმატებით განხორციელება, შავი ზღვის უსაფრთხოების განმტკიცების საკითხში ნატოს აქტიური ჩართულობა. ეს საკითხები განიხილა თავდაცვის მინისტრმა სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ნატოს სპეციალურ წარმომადგენელთან შეხვედრისას. ჩვენ ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, ურთიერთობის კიდევ უფრო გაღრმავებაზე, მთავარ ასპექტებზე, რაც დღეს გვაქვს ჩვენ მიმდინარე საკითხები საქართველოს ნატოს ურთიერთობაში. იგი რა თქმა უნდა აგრძელებს ჩვენს ძალიან აქტიურ მხარდაჭერას. ჯეიმს აპატურაი დღეს საკანონმდებლო ორგანოშიც იმყოფებოდა. შეხვედრას პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად დეპუტატებიც ესწრებოდნენ. ნატოს ახალი სტრატეგიული კონცეფციის საფუძველზე ალიანსის ჩართულობა, როგორც საქართველოში, ასევე შავი ზღვის რეგიონში, კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება და საქართველო გახდება, რა თქმა უნდა, ნატოს წევრი, თუმცა ამისთვის არის მისაღები პოლიტიკური გადაწყვეტილება ნატოს წევრი ქვეყნებისგან. სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი გენლის რანგში ეს ჯეიმს აპატურაის ბოლო ვიზიტი იყო საქართველოში. ის მისიას ასრულებს და მუშაობას ნატოს გენმდივნის წარმომადგენლად კიბერუსაფრთხოების საკითხებში გააგრძელებს.